აი ასე დავუყურე, ძალიან საინტერესო იყო. აი პარალელი გავავლე მომეტონა ტრანსფერი. ხო, ხო არის ესე დინამიკა. პიონტეკი და ბრუნდებით ჩვენ საინტერესო სტუმრებთან ერთად ბატონი ვლადიმერ ვაიში საქართველოს ეროვნული ნაკრების მთავარი მწვრთნელი და ალექსანდრე იაშვილი, რომელსაც არაერთი სიხარული უჩუქებია ჩვენთვის გულშემატკივრებისთვის. ძალიან ბევრი კითხვები წამოვიდა გულშემატკივრებს, მინდა რომ ყველაფერი მოასწრო დავსვათ ეს კითხვები შეიძლება დაგორათ, მაგრამ პირველად დავსვა ყველაზე მთავარს. მე ვფიქრობ, რომ გიორგი ჩაკვეტაძე რაღაც ძალიან ზედმეტად დიდი პასუხისგებლობა დაეკისრა ბოლო პერიოდის განმავლობაში, გამონათება ნამდვილად და არის ესეთი კითხვები შემოსული ძირითადად ბატონ ვლადიმერთან, რომ იქ წერია ბელგიის გუნდის ვებგვერდზე, რომ გამოჯამთელდა და არ არის ნაკრებში. ამის ახსნა ალბათ საჭიროა ჩვენი ტელემაყურებლისთვის. რა მდგომარეობაა, რა ტრავმა აქვს, ამაზე ალექსანდრეც გვეტყვის. გამარჯობათ, добрый день. იმეთე ვიდეო ჩაკვეტაძე და ჩანკვეტაძეს გულისხმობ თქვენ, ხო? სიტუაცია ცოტათი გაუგებარია, მასთან დაკავშირებით ძალიან ხშირად ჰქონდა კავშირი, ფედერაცია უკავშირდებოდა კლუბთან, გენთან და ჩაკრები მერაბა უნდა შევრაჩა здесь. ჩვენ მაიკემაც გასინჯა იგი და სიტუაცია მარტივი არ არის, არავინ არის ის ზუსტად. Его травма. Ра травма მიიღო ამ ფეხბურთელმა, რა თქმა უნდა. Точки зрения понятно. Самдицино თვალსაზრისით ნათელია, ყველაფერი მას შესიებული მუხლი აქვს და сейчас вопрос нужна операция. ასევე კითხვა ისმის ახლა ოპერაცია საჭიროა თუ არა. ისმის ეს კითხვა ეცდება ივარჯიშოს. 2-3 дня работал в группе. 2-3 დღე მუშაობდა საერთო ჯგუფში, პირველ გუნდში და შესაძლებელია ნახოთ დღეს მომემზადოს. ნახოთ საღამოს იქნება თუ არა განაცხადში. მაგრამ 100%-იანი სათამაშო კონდიცია არ გააჩნია ამას, რა თქმა უნდა, გული წყდება. მაზე парень, который очень ეს არის პიროვნება, რომელიც უნიჭიერესია нашу команду. Робелвас 19 წლის არის და წამყვანი მოთამაშეა ჩვენ გუნდში, საუკეთესო ბომბარდირი და ჯგუფში და ძალიან გული მწყდება, მაგრამ დარწმუნებული ვარო, სიტუაციას ნათელი მოეფინება და გააგრძელებს თავის კარიერას. აი მის ადგილს ვინ დაიკავებს ბატონო ვლადიმერ ჩაკვეტაძის ადგილას ვინ იქნება? ეს კითხვა მარტივი არ გახლავთ ამ ეტაპზე, იმიტომ რომ რამდენიმე ტრამვირებული მოთამაშე ყავს, რამდენიმე დაგვიბრუნდება შემადგენლობაში, ჩვენ განსაზღვრული ყავს მის ადგილზე რამდენიმე მოთამაშე, რომლებიც ან მუდამ არ თამაშობენ თავის კლუბებში, ან ვიცით რომ ჯანო დაგვიბრუნდა კარგ ფორმაში, გვესახება იგი, შესაძლებელია იგი გავიყვანოთ ამ პოზიციაზე. ნახოთ რა მდგომარეობაში იქნებიან მოთამაშეები. იმიტომ რომ ყველა შესაბამისად ვერ გამოდის, მაგრამ ვიპოვით შემადგენლობას, რომელიც იბრძოლებს წარმატებისთვის, ორგანიზებული იქნება, დისციპლინირებული და ვისაც სურვილი ექნება ისეთი ძლიერი გუნდის წინააღმდეგ მიაღწიოს წარმატებას, როგორც შეიძლება. ალექსანდრე, ისე დაუბრუნდები გიორგის თემას, თქვენ უშუალოდ კონტაქტი გაქვთ ყველა ნაკრების ფეხბურთელთან, კომუნიკაციის პრობლემა ხო არ არის კლუბთან თქვათ? უთეთ გამომრიცხავი ინფორმაციებია ხო ჩვენ თითქოს, ეხა ის რომ დღეს ათამაშონ, რამდენად არისკოა ჩვენთვის თვითონ მდგომარეობა ჯანმრთელობის, თქვენ რა ინფორმაცია გაქვთ ბოლო? სამწუხაროდ არის ეს პრობლემა, იმიტომ რომ როგორც ძალიან ჩვეულებრივი მოვლენა არის, როდესაც ფეხბურთელი არის ტრამვირებული, ეს ჩვენ ექიმსაც სრული ინფორმაცია გან ფეხბურთელის შესახებ. ეხლა უნდა თუ ავიღოთ უბრალო მაგალითი, სამწუხაროდ ტრავმა მიიღო ლაშა დვალმა, პირდაპირ გამოაგზავნეს ექიმებო, გამოგზავნეს სურათი, ასე რომ დასკვნა, დასკვნა რა ჭირდა და მაგის შემდეგ იოლი არის კომუნიკაცია. სამწუხაროდ ბელგიელებთან ეს უჭირს, იმიტომ რომ სულ გვიან მოდის, სულ გჭირდება ძალიან ბევრი შეხსენება, გაგზავნა წერილს ექიმთან, ექიმთან კომუნიკაცია უჭირს, რა თქმა უნდა ეს პრობლემა ბელგიელებთან გვაქვს. სამწუხაროდ ხშირად ჰქონდა საუბარი ხელმძღვანელობასთან, რომ გამოსწორებულიყო ეს კომუნიკაცია, მაგრამ ჯერჯობით ისე არ არის, როგორც საჭიროა, მაგრამ თავი არის, რომ ძალიან სამწუხაროა ეს ტრავმა, რა თქმა უნდა გიორგის, იმიტომ რომ ჩვენი ნაკრებისთვის და
თავისთვისაც იმედია ახალგაზრდა ფეხბურთელია, ასე რომ ეხლა იწყებს ამ თავის კარიერას და რა თქმა უნდა იმედოვნებთ რომ ეს ყველაფერი მალე გაიგებოდა მთავარია რომ თვითონ ჩამოყალიბდნენ უკვე რომ იმიტომ რომ რა თქმა უნდა ფაქტია რომ სამი თვე არის რომ ეს ყველაფერი იწელება და რეალურად არაფერი ასე რომ არაფერი არ მიდის წინ ამ საჭირო იყოს ოპერაცია რომ არ დაიკარგოს დრო მალე წყობში ჩადგეს იმიტომ რომ ეს ყველაფერი რა თქმა უნდა იწელება და არც გიორგისთვის და არც ნაკრებისთვის და არც არის აქ ძალიან დიდი ერთგულება საჭირო რომ რამე პრობლემები არ შეექმნას ამ ფეხბურთელს ზოგადად სამომავლო დღეს არ ვიცახი ინა თუ არა 23-ში იყოს და ფორცირებულ რეჟიმში რომ მორალიანო მოუთხილდეთ ჩვენ როცა ლიდერი ჩდება თვითონ ჩდება ხო ამას არ უნდა მოუთხილდეთ კარგი თამარი ჩავწოთ ახლა ჩვენ საუბარში ბევრი კითხვებია მოსული ჩვენს Facebook გვერდზე ბატონ ადმირთან ბატონ ალექსანდრესთან და თამარი შეესწება თავარი კითხვები დასვას ბატონ ვლადიმერს თან აქვს კითხვა ჩვენს გულშემატკივარს პირველი შეხვედრა შვეიცარიასთან სახლში გამართება და ჩვენს ტელემაყურებელსაც სწორედ ეს აინტერესებს რა იქნება მაქსიმუმი რას ფიქრობთ თქვენ რა გეგმები გაქვთ და რა სეილით ამ შეხვედრიდან ანუ დავამატებდით რომ ვთქვათ პირველ ნომრად ვაპირებ თამაშს თუ პირველ ნომრად ვაპირებ თამაშს თუ შემოგებლობიდან გამომდინარე როგორი ტაქტიკა ექნება მწნეს ეს ლოგიკურია რომ აინტერესებს ტელემაყურებელს конечно каждый тренер хочет რატომ და ყველა ყოველი მსმელი იღწევს მხოლოდ წარმატებისკენ ყველა ქართველ გულშემატკივარ სურს ემოციები კარგი შედეგები ჩვენ მივისწრაფით ამისკენ მაგრამ დღესდღეობით სიტუაცია ვეთამაშით ევროპის სამყან გუნდს შვეიცარია დანია ირლანდია გიბრალტარი რომელიც შეიძლება აუტსაიდერია მაგრამ ყველა იბრძვის საკუთარი წარმატების მისაღწევად вот первый тамаш ყოველთვის მნიშვნელოვანია როგორ დაიწყებ ეს ვთქვა გუნდში თამაშს რა თამაშს ანახებ როგორ საკუთარ თავში დარწმუნებულობას წარმოაჩენ გულშემატკივრებისთვის დარწმუნებული ორ სტადიონი იქნება სავსე რომ ჩვენი ბრწყინვალე გულშემატკივრები მოვლენ ხარდასაჭერად თუმცა სიტუაცია რთულია იმიტომ რომ ბიჭები ყველა არ თამაშობს ესე ვთქვა მუდამ მაგრამ ეს არ არის ეს ვთქვა რაღაც ситуациядан ჩვენთვის ახსნაგან მარტება 11 საუკეთესო იქნება შერჩეული ყველანი ერთად ვიმუშავებთ გუნდის ინტერესებს და ისე შემადგენლობას გავიყვანთ რომელიც ორგანიზებულიც იქნება და რომელიც მაქსიმალურად ფიზიკურად დაიტვირთება იმიტომ რომ შვეიცარიასთან ესე ვთქვათ ფიზიკური აძლევა ამ დანობა უმნიშვნელოვანესია ქვილით აი დაბრუნდა ტრავმები ქონდა გადატანილი ისეთ ფორმაში არ არის როგორი ჩვენ გსურს და ოქრიაშვილის დაბრუნება გვინდა ასევე უკვე გამოჯამთელდა იგი მაგრამ ორი თვე გამოტოვა საერთო ჯგუფში კლუბშიც არ არის დარტამაშობს წარმოუდგენელია მაგრამ მე მწავს ამ მოთამაშეს რომ ძალიან ჭკვიანი ძალიან ნიჭიერი მოთამაშეა ნახოთ მისი ფიზიკური მდგომარეობა როგორი ჩამოვა დიდი მადლობა კლუბ ლოკალს რომ მიიღო და ბოლო კვირა შეძლო ლოკომოტივთან მომზადება სადაც ფედერაციაც დაეხმარა და несколько футболистов травмировано ваша რამდენიმე ფეხბურთელი ყავს ტრავმირებული ლაშადვალი მარცხენა დამცველის პოზიციაზე მოცადეთ საკმაოდ კარგად გამოიყურებოდა ნავალოვსკის ტრავმის შემდეგ არის მოწეული ჯერ ერთი წუთი წარმოთამაშია ნავალოვსკის მაგრამ მისი გამოცდილება მისი შემართება ძალიან მნიშვნელოვანია ნაკრებისთვის ისეთ რომ გაგაბაძე არ თამაშობს ტრავმის შემდეგ ძალიან ბევრი გვაქვს ესეთი საკითხები და ხვალიწყება შეკრება 22 მოთამაშე გამოიძახე სამი მეკარე და ნახოთ ვინ როგორ ივარჯიშებს და ნახოთ უკვე შემადგენლობა განსაზღვრულია მადლობა გუშინ უყურებთ ამერიკის ჩემპიონატის თამაშს და ცოტა შეშიდი მართალი გითხარ შეფასებები დაბალი მიიღეს 2-ვემ სამწუხარო წააგეს 4-1 და რაღაც ბევრი პრობლემა დაგვიგროვდა რაღაც აი ვერ შევგროვდით ოპტიმალური შემატკელობით რომ თავისუფლად წარავ ვითამაშოთ სამწუხარო ეს მეგონი არ ყოფილი ჯერ არასოდეს რომ ყველა ფეხბურთელი ყოფილიყავს რომ ყოფილიყო სკოლში ამ ჩოლებრივი პროცესი არის ფეხბურთში ჩვენთვის კი უბრალოდ კი მაგრამ
ვიცი როგორ არის ძიმამ ძალიან სამწუხარო რა თქმა უნდა. დიახ, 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 მესმის. ფეხბურთელები ჩვენ ძალიან გვაგნია, მაგრამ ამავე დროს არის, ამავე დროს არის შანსი არის ფეხბურთელების რომ თავი გამოავლინონ და ანახონ რომ თავი ამოცანა მაინც გვაქვს დასახული და ვიცით იქ როგორ უნდა გავიდეთ და რა უნდა გავაკეთოთ ამისთვის. ეს ტურნირი იქნება იდეალური სათამაშოთ, ვლადიმირისთვის იდეალური სამუშაო და ჩვენც უკვე განწყობა აბსოლუტურად სხვა არის. ამ სიტუაციაში კიდევ ერთხელ გულშემატკივარს ვინავთ ხოლმე, რომ მათი როლი არის ძალიან დიდი. ძალიან მნიშვნელოვანი. მუხტი გაგვაგდები ურეს. მოგების და ასე შემდეგ. ასევე მინდა როლაძის თემას გამოვეხმაურო, ძალიან მოუმატა. ჩვენ გვაქვს გოლებიც, წინვალე ბურთის გაიტანა კიდე გუშინ. და მის გამოძახებასთან დაკავშირებითაც მინდა ბატონო ვადიმირო თქვას ორი ოდეს სიტყვა, იმიტომ რომ თავდასხმაში ეხა იგივე ქვილითაიას პრობლემას შემდეგ. რა ვიცი, მე არ ვსვა იმ კითხვას, შეიძლება თუ რა ძირითადში დაიწყოს, ვინ დაიწყებს, ეს ცოტა არასერიოზულად მიმაჩნია დღეს. მაგრამ ადენო თვაყურს და ძალიან კარგია, რომ ეს ფეხბურთელი შეამჩნიეს გამოიძახეს. უკვე 4 გოლი. Да, конечно. რა თქმა უნდა. Молодой парень, который ახალგაზრდა მოთამაშე გახლავთ, რომელიც იწყებს კარიერას ისევე როგორც ჯაკვეტაძე, მაგრამ მე თუ ესე ვთქვა წარმატებული და გამიმართლებს ესე ვთქვა წარმატებას ვეწევ, გამიმართლებს ეს იქნება ის ფეხბურთელი, რომელიც გადაწყვეტს ჩვენ წინაშე დასმულ ამოცანებს მოხარული ვიქნები მხოლოდ რომ ახალგაზრდაა, ცდილობს ვადევნებ მის კარიერას 3 წელია უკვე თვალს. Моя работа в грузинском клубе. Мы сейчас დაიწყე მუშაობას საქართველოს ნაკრებში, ლოკოში მუშაობა, თამაშობდა კარგად ახლა პოლონეთის ჩემპიონატში, თამაშობს საკმაოდ მაღალი დონე ახალგაზრდა მოთამაშეებისთვის. მისი კარიერა დასაწყისისთვის საკმაოდ კარგი ნაბიჯია. ბოლო 4 ტური, 4 გოლი. ეს უკვე რაღაცას ნიშნავს მისი თავდაჯერებულობისთვის, თამაშის ხარისხისთვის. ძლავრი ფეხბურთელია. რომელსაც საკმაოდ მაღალი ტემპი აქვს, სირბილის ტექნიკა მაღალ დონეზე პირველად ითამაშებს ჯაბა კანკა. ნაკრებში შეხვდება ესეთ დიდ ფეხბურთელებს, როგორც არის ჯაბა კანკა, ვაკვეკვის კირის ამოკვეკელია ჟანო და ნახოთ აბა თავს როგორ იგრძნობს, ამდენად დარწმუნებულად იგრძნობს თავს, რა თქმა უნდა. Приглашает, принимает. Каргат იღებს გუნდი ახალგაზრდებს, დამწყებებს. საქართველოს ნაკრები რა ძალზე მნიშვნელოვანია, რომ ახალგაზრდებს შეეძლოთ გახსნან თავისი ნიჭი, ესეთ პრობლემა გუნდში არ არსებობს. და ნახოთ როგორ გამოიყენება. მადლობა, თაკო შემოუშვათ პირდაპირ ეთერში, ცოტა მოიწყენ და დარწმუნებული ვარ, თამარ გისმენთ, კიდე რა კითხვები გვაქვს? ჩვენს გულშემატკივარს აინტერესებს შემადგენლობასთან დაკავშირებით. თქვენ სწორედ ამ საკითხთან დაკავშირებით საუბრობდით ახლა. რატომ არ უხმო ნაკრებში გიორგი ხარაიშვილს და ლუკა ზარანდიას და რითი შეიძლება ჯობდეს ჯაბა ჯიღაურიან გიორგი მერებაშვილი ამ ფეხბურთელებს? აი ასეთი კითხვა არის და ზოგადად რა არის ის მთავარი კრიტერიუმი, რითაც თქვენ საზრდოთ ძირითად შემადგენლობას, ვინ უნდა იყოს ძირითად შემადგენლობაში და რომელი ფეხბურთელი არ უნდა იყოს? აი ეს აინტერესებს ჩვენს გულშემატკივარს. ჯარი, მადლობა თამარ. აკ მე დავამატებდი კიდევ ერთი კითხვა, რომ მე დრო არ დავკარგო, ვთქვათ იგივე ვატო აროლაძის მაგალითზე, რომ წავიდა უცხოეთში და გამოიძახეს. ეს არის თუ არა მნიშვნელოვანი ფაქტორი უცხოეთში რომ თამაშობს ფეხბურთელი ვლადიმირ ვაისისთვის? თითქმის ყველა ქართველი მოთამაშე თამაშობს საზღვარგარეთ. ეს არ გახლავთ ძირითადი ფაქტორი. თუ ვინმე კარგად გამოიყურება თბილისში, დინამო თბილისში, ლოკოში, ლოკომოტივში და ასე შემდეგ, მე მათ უნდა მათ გამოვიძახებდი. თითქმის ყველა თამაშობს საზღვარგარეთ, ეს შეუძლებელი მოვლენაა ქართული ფეხბურთისთვის. და ზარანდია და ჯიღაური, ქერაზანეთ, ხარაიშვილი, მერაბაშვილი, აი ამათი ფეხბურთელების შედარების თვალსაზრისით, მე მანამდე უკვე ვთქვი, რომ შვეიცარიასთან ძალიან სწრაფად სირბილის მაღალი ტემპია საჭირო. ძალიან ბევრი ძალისხმევაა ჩასადები. ესე ყველა ფეხბურთელს ვერ ჩავრთავთ, ესე ვთქვათ.
შეიძლება შეხებოდა ჯან ანანიძე ზარან დიას და ასე შემდეგ იყვნენ ჩვენთან შეკრებაზე თამაშა რამდენიმე წუთი ჩვენ ვაკვირდებით კლუბში თამაშობს თუმცა კლუბი აგებს მაგრამ მე გამოიძახე ის ფეხბურთელები რომლებმაც რომელსაც კარგად ვიცნობ ჩიგაური სირია სათამაშო პრაქტიკა მაგრამ ვიცი რას მოველი მისგან რას მოველი მერაბაშვილისგან რომელიც ასევე ტრამირებული იყო მსუბუქად მაგრამ უკვე დაიწყო თამაში სასტარტო შემადგენლობაში და ის შემადგენლობა რაც ყავს ეს გახლავთ ის შემადგენლობა რომელიც წამს რომელსაც ვენ დობი ყველა ფეხბურთელს კარგად ვიცნობ ხოლო ახალგაზრდა არველაძე არის დამწყები ასე ვთქვათ და ნახოთ ანუ რა გამოგვიდა მადლობა ანუ ალექსანდრე გვაქვს რესურსი სავითხო რომ კონკრეტული მეტოქის მიხედვით შევარჩიოთ შემადგენლობა ეხა ფიზიკურად ძლიერი ფეხბურთელები შვეიცარიასთან საჭიროა და ახსნა მე მგონი ვლადიმერმა ძალიან გარკვეული თავისი გადაწყვეტილება შემადგენლობა ხო რა წინა შესარჩევში მე მგონი გამოჩნდა ეს რომ გვაქვს უბრალოდ მაგის რესურსი და მაგაზე ვულაპარაკი თავი და ძალიან მნიშვნელოვანი იმიტომ რომ ფეხბურთი ნორმალური არის ტრავმები, ფეხბურთელები თქვა თქვაზე როგორც ჩვენ ძაა ხშირდება რო არ არიან. აგრეთვე ძაა მნიშვნელოვანი არის კონკურენცია რო შეცვალოს ფეხბურთელები და სხვა ფეხბურთელებსაც შანსი მიეცეს და ზუსტად თქვა ვლადიმერმა თუ რატო გამოიძახა. დიახ, კარგი, კარგია რო ბატონ ვლადიმერთან მაქვს კითხვა. ბუნებრივია გულშემატკივარს გაუჩნდება ეს კითხვა, აი უთამაშებელი ოქრიაშვილის გამოძახება შემოარჯობდა ეროვნული ჩემპიონატიდან რომელიმე ვთქვათ წამყვანე ფეხბურთელის გამოძახება ეროვნულ ნაკრებში. Я не говорю, что Окриашвили будет играть. Арвамо про Окриашвили тамашевс со старта шемадгелобаше Окриашвили гахлат фемуртели, რომელიც ნიჭიერია. Намного выше, можно сказать, всех футболистов, да. რომელიც გაცილებთ უფრო მაღლად გასვიდებს ფეხბურთელები. რა თქმა უნდა, ცუდია რომ გუნდი და კლუბი არ გააჩნია, არ ამბობენ რა მიზეზია. ზოგი ერთ მიზეზს ასახელებს, ზოგი მეორეს. რამდენჯერმე ვსაუბრე და მას პირადად ვსაუბრები, რატო წავიდა კრასნოდარიდან, კარგი, საკმაოდ კარგი კლუბიდან გაუგებარია ეს და როდესაც მის აგენტს ვსაუბრე, все знаем, что Тикнадзе Вицитро ему помогает. Тикнадзе არის მისი დამხმარე, მაგრამ ჯერვერი პორეთ გუნდი, რომელიც შესაძლებელი იქნება აგენტისთვის, ოქრიაშვილისთვის და ჩვენთვისაც. იმიტომ რომ ეს არ გახლავთ მარტივი სიტუაცია, მაგრამ მიგახლავთ ფეხბურთელი, რომელსაც 15 წუთი შეუძლია, 15 წუთის განმავლობაში შეუძლია დაეხმაროს გუნდს და უშათ და გადაწყვიტოს ისე ჩვენ სასარგებლოდ. ანუ ატრესკი იგრი, да? Я მე თუ გაგვიმართლა ძალიან კარგი თუ არა ჩემი რისკია რომ გამოვიძახე მაგრამ ვფიქრობ რომ რამდენად მზად იქნება თუ არ თუ იქნება მზად ითამაშებს ნახოთ რამდენი პროცენტით რამდენად დაეხმარება გუნდს დამაგრებული ამაზე და ჩემ გაცნობით მაგაში ვერავინ რომ შეეწინააღმდეგება ვლადიმერს რომ შეუულია ოქრიაშვილის კონკრეტულ ეპიზოდში ნებისმიერ დროს გადაწყვეტა მატჩის ბედის და კარგია რომ ჩვენ ისეთი ფეხბურთელები ხავს კი და თან ეს დობის მომენტი ალექსანდრე მე ძალიან მომწონს მიდგომა აი პირდაპირ ამბობ თუნდაც აქ არის მიდგომა ძალიან მომწონს დობის მომენტი ახალი ფეხბურთელების თამამად შემოყვანა ეს არის ერთ-ერთი წინაპირობა იმისა რომ ცუდი ჯანსაღი და კარგი სიტუაცია არის შექმნილი საქართველოს ნაკრებში. რა ვიცი მე ერთადერთი ის გადამჩენია რომ წარმატება გისურვოთ ტრიბუნები უნდა შევავსოთ აუცილებლად და დარწმუნებული ვარ რომ ეს ასე იქნება. მე იასის დარწმუნებული ვარ რომ ჩვენ შეგვიძლია შვეიცარიის ნაკრებს მოუგოთ თბილისში და საქართველოს თბილისში ჩვენ შეგვიძლია გვაგიზის რწმენა რომ ყველა გუნდის დამარცხება შეგვიძლია ვიც არის ჩვენთან ჯგუფში. მათ შორის დანიის, მათ შორის ირლანდიის. ეს რწმენა ნამდვილად გვაქვს. წარმოტებებს გისურვებთ, ფეხბურთელებს ყველას გამოჯანმრთელებას გისურვებთ, ბოლოს და ბოლოს. და შევიკრათ ერთხელ და სამუდამოდ, რა დიდი. შევიკრათ. დიდი მადლობა სტუმრობისთვის, ალექსანდრე იაშვილი, ვლადიმერ ვაისი, ჩვენ ჩვენი გადაცემის სტუმრები. დღეს 4 საათზე საქართველოს რუსეთი რაგბი, გულშემატკივრობთ ჩვენს გუნდს და დავველოდოთ ძალიან მნიშვნელოვან თამაშს 23-ში. ნახვამდის. ნახვამდის.